დღეს დილით სამხარეო პოლიციის შენობასთან გზის გადაკეტვა სცადეს მოკლული ტაქსის მძღოლის ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა. ტაქსის მძღოლი სოფელ კოკის მკვიდრი 39 წლის გოდერძი შამუგია წუხელ სოფელ დარჩელში, ამავე სოფლის მკვიდრმა 20 წლის მამაკაცმა ცივი იარაღით სასიკვდილოდ დაჭრა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები მკვლელის სიკვდილით დასჯას ითხოვენ. გაიტყვავს სამობოს ბავს როგორ უპასუხოთ ჩვენ? რა უღათ მიშვილებს? უნდა დაისაჯოს სიკვდილით! მაგისტრის როგორ არსებობს კანონი და რამე სამართალი? როგორ უნდა მოეხადოს მაგას ნაგან წლეები? მე როგორ უნდა იწაწყოს მაგან? როგორ? მაგ მეორე დღეს შემშოს არ მოკლას, რო გამბოვა კაცო. რაგან ანდიას მომწეს მე ხალხ? რა სიტყვას? აღიარეთ, ესე იგი სახალხოდ უნდა ჩაიქოვო სახალხოდ. აქციის მონაწილეებმა თბილისი-ზუგდიდის ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვა მაშინ სცადეს, როცა ქუთაისის პროზექტორიდან გარდაცვლილის ცხედარი გამოატარეს. მოკლული გოდერძი შამუგია გვიან ღამით დარჩელში გარდაცვლილი იპოვეს. მის კუთვნილ მანქანას კი პოლიციამ კახაჩი მიაგნო. გარდაცვლილს მეუღლე და სამი მცირეწლოვანი შვილი დარჩა. პატრულო მოძრაობაში ყოფილიყო, ხო ეს არ მოხდებოდა? სახლის წინ ლუკმას მოკლებული ადამიანის სარჩოზე ერთადერთი იმბიჩ შემოქონდა ოჯახში, მშობელი ერჩინა, შვილი ერჩინა, თუ თავი ერჩინა? ავანტყოფი მამა, ბანდიტმა, საზიზღარმა, ახლანდელი მთავრობიდან, ციხიდან გამონასულელი ადამიანი ყაყაჩაღებს კაცსა ლუკმას უღებს. ისეთი პატიოს არის სოფლის საამაყო, მართლა საამაყო ბიჭი იყო. უთქმელი, რა ვიცი, რატო ეხლა, რატო უნდა ყოფილიყო ესეთი მდგომარეობაში ეს ოჯახით? ხედავთ ხო? შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარზე დაწყებულია გამოძიება და საქმე აღძულია სისხლის სამართლის 100 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს.